ასე რომ პრობლემა რა არის? ის რომ ილონ მასკი გავლენიანი და მდიდარია, თუ ის რომ მემარცხენე არ არის? მე ვიცი რა არის ჩარევა და ვფიქრობ, რომ საკუთარი აზრის გამოხატვაც ჩარევაა გარკვეულ წერტილამდე. შეიძლება მოგეწონოთ ან არ დაეთანხმოთ ზოგიერთ რამეს, მაგრამ ეს ხო საკითხია. ჩემი აზრით, ქვეყნის სუვერენიტეტში ჩარევა ხდება მაშინ, როცა მილიარდები იხარჯება პოლიტიკურ არჩევანზე ზეგავლენის მოსახდენად, პოლიტიკური ფიგურებისთვის ფულის გადახდის გზით. ეს სამწუხაროდ ჩვენთან წარსულშიც მოხდა და არავის გაუპროტესტებია. ასევე მაპატიეთ, მაგრამ ზოგიერთი მილიარდერი საკუთარ პლატფორმებზე ცენზურას ახდენდა, მათ შორის პრეზიდენტზეც. მოდით დავუშვათ, რომ ამერიკის პრეზიდენტი დონალდ ტრამპი ხელახლა არ აირჩიეს და ეს ნორმალურიცაა, მაგრამ ამგვარი ცენზურა ჩარევაა დემოკრატიაში თუ არა? ვცდილობ, რომ ყველაფერს თავისი ადგილი მივუჩინო. რადგან გუშინდელ დღემდე ვამბობდი, რომ დიდი ფინანსისტები, რომლებიც ხშირად ეწინააღმდეგებიან ეროვნულ სახელმწიფოებს და პოლიტიკური ასოციაციების წარმომადგენლებს აფინანსებენ, ფილანთროპობას ეწევიან. თუ ადამიანი, რომელიც არ იზიარებს იმავე იდეებს, რასაც სხვა და ამბობს საკუთარ აზრს პარტიებისა და ასოციაციების დაფინანსების გარეშე, და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ მე არ ვიღებ ფულს ილონ მასკისგან, მაგრამ შესაძლოა სხვა იღებ და ჯორჯ სოროსისგან. გულწრფელად ვიმეორებ, ეთანხმებით ამას თუ არა, ასეთი ადამიანი დემოკრატიისთვის საფრთხეს არ წარმოადგენს. გამოიწერე და გაიგე ამბები ლიბერალური ცენზურის გარეშე.